Ai ხეჩი ჩილაკის საფერხაო გობი ფერხვის დღე და ფერხავი ეს უკვე გურული კალანდობა ახალი წელი ძველი ტრადიციებით და ქართული გურისთვის დამახასიათებელი ფოლკლორით გენოს იყმასული ნიკოლოზ წეველიძე და რევაზ ნასძიძე გიამბობთ როგორ ხვდებოდნენ და ხვდებიან გურიაში ახალ წელს ჩილაკმა დროთა არაფერი არ მიმატებია და არაფერი არ მოკლებია როგორც ძველად კეთდებოდა ჩილაკი ზუსტად ისე ითლება სხვანაირად ამას ვერ გასწრებს ითლება ხელით და ჩოლებრივი დანის ადრე თითქმის თითქმის ყველა ოჯახში კეთდებოდა და ახლა მე რო არ დავიწყებ ხო შემოქმედში არის 1-2 ალბათ და მეტი არ ვარ დამკეთებელი ან 3 იყო შეიძლება მეც დრო გადის და დროის დინებას არც თუ იშვიათად. ტრადიციების ადათის ნაწილი გადაყვება ან გადასხვაფერდება ხოლმე. ამიტომ მრავალსაუკუნიან საქართველოში ხშირად გაისმის სიტყვა უწინ. თუმცა ერთი კია. უწინაც და ახლაც გურიაში ახალი წლის მოახლოება ჩიჩილაკების გამოთვლით იგრძნობა. ე ასეთი ვისწავლე ჩიჩილაკი და ასეც ვაკეთე. ასეთი იყო გურიაში ძველად ჩიჩილაკი. ჩეულები გაუკეთებდნენ თავზე ჯვარს, იმ ჯვარზე წამოასვენდნენ მანდარინს ან ვაშლებს. Seidan ჩურჩხელას გადაკიდებდნენ და შეაბავდნენ სუროს კურკანდას ან კანფეთი არიშოვებოდა ადრე და რა უნდა ეხნა. გურული ნაძვისხის მთავარი მშვენება ბურბუშელებია. გადმოცემის მიხედვით ისინი სიმბოლურად წმინდა ბასილი დიდის წვერს განასახიერებენ. ბასილი დიდისა, რომელმაც წარმართი ივლიანე განდგომილი დაამარცხა და ამ დამარცხების დღიდან დაიწყო ახალი წელთაღრიცხვის ათვლაც. Ახლა უკვე რთულია ამაში წარმართულისა და ქრისტიანულის კვალი გაარჩიო, მაგრამ გურული ახალი წელი და ჩიჩილაკი ერთ მთლიანობად ჯერ კიდევ საუკუნეების წინ იქცა. Კალანდობა, ასე გურულ ახალ წელს ქვია. Თუ კი სულხან საბას დავესესხებით, კალანდა წლის თავს, ანუ ახალი წლის დასაწყისს ნიშნავს. კალანდობისთვის სამზადისი კი დილიდან იწყებოდა. ოჯახის უფროსი თავდაპირველად ცხემლაი შეშას დაჭრიდა და მოიმარაგებდა, რათა კერიაზე ცეცხლი არ განელებულიყო და ნაკვერჩხალი დაყრილიყო. Ამის შემდეგ კი საფერხავო გობს ამზადებდა. გობზე სხვასთან ერთად აუცილებლად უნდა დადებულიყო ღორის თავი და დედალი. Am savse gobit sakutari sakhis kars miadgeboda da specialur lotsvasats tsarmostkomda. Ramoga! Tsminda Vasili movzandeba, adlit mosili, o aks khtisa da khemtsifis qaloba. Sakoneli da phrinveli mavr mravali, okro vertskhli utvalavi, palmargalitis madani, jamteloba, khiaruleba, bedniereba. Shemovido da shignit da ამ გობით ესე მიესალმებდა უფრო სწორად ჯერ ოჯახის წევრებს ყველას გადაკოცნი და მიულოცავდა კალანდას და შემდეგ აი გობით ყველა ოჯახის წევრი მიყვებოდა და სამჯერ შემოულიდა კერიას. ამ შემოვლის დროს ყველა კუთხეში ოჯახში ყიდა ღომის მარცვალს და ილოცებოდა ასე გამრავლდეს ჩვენს ოჯახში ორფეხი, ოთხფეხი, რქოსანი, პირუტყვი, იყოს ძეობა, იყოს გამრავლება, გახარება. სახალხო რიტუალი თოფის გასროლით მთავრდებოდა, თუმცა კალანდობა ბედობასაც მოიცავს. ბედობას გურიაში ფერხვას, ხოლო მეკლეს ფერხავს უწოდებენ. ფერხავი საპატიო ადამიანია და შეიძლება ითქვას მისი პროფესია სარისკოც კი იყო, რადგან ოჯახს, რომელსაც ის ესტუმრებოდა, თუ წელი ცუდად წავიდო და სოფელში აღარავინ მიიკარებდა და სუფრაზეც კი არ დაპატიჟებდნენ. ობდანდი, მეკლეს მივეგებო. ამ ფერხავს ჰქონდა მართლაც საოცარი პატივი. Ყველა ოჯახში შემდეგ მას ძალიან დიდ პატივს სცემდნენ და საერთოდ მთელი წლის განმავლობაში სოფელში ამ ფერხავს, რომელსაც კარგი ფეხი ჰქონდა, დიდი პატივით ეგებობდნენ და თუ არ ჰქონდა ყველა ოჯახის წევრი მას ძალიან აი თითქმის მთელ სოფელში ძალიან ცუდად ხვდებოდნენ. La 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 la
გამოლებს კონდა ეს გურიაში რა სიმღერებია რა გამოლებს რა გამოლებს გურიაში სიმღერებს და ამ სიმღერებს აი გურულები ყველა იმ სიმღერას მაგიდას არ როცა დაიდებოდა ყველას გორო რაც კი მოადგებოდათ და უშოთ პირზე და რასაც კი შესრულების ასე თქვათ საშუალება კონდა ყველა სიმღერას ღეროდა გურულები მაგიდას გურულ კალანდას სიმღერებიც თავისი აქვს. სუფრაზე ნებისმიერი ქართული სიმღერა სრულდებოდა, თუმცა ამ დღეს განსაკუთრებულად მღეროდნენ ალილოს, მასპინძელსა მხიაროსა, ჩვენ მშვიდობა და რა თქმა უნდა აგუნას გადაძახილს. როცა მასპინძელს მღეროდნენ, ჩვენ მშვიდობას და ალილოს მღეროდნენ. ახლა სპეციალურად კალანდისათვის, დოჯა და ეს აგუნა ასეთი სიმღერა არის, დოჯა ასეთი ღვინის ასე თქვათ სადიდებელი სიმღერა ეს ამასაც მღეროდნენ მაგრამ ათასი სიმღერა რა ისეთი რომელიც ასე თქო კალანდისათვის დამახასიათებელი იყო და ჯადოსნური ჯოხის საშუალებით მოდით მოვიწიოთ ზღაპრის მილები გვინდა გვინდა თუ არ გვინდა არ მესმის მე ხო დაუბერდი დიახ ძალიან კარგი აბა მოვიწიოთ საპრიზ გმირების მოსვლა მიბრძანებია. გურულ კალანდობაში თოვლის ბაბუა როგორც ასეთი არ გვევლინება. ეს ტრადიცია მთლიანად ოჯახის უფროსსა და მფერხავზეა აგებული. თუმცა ჩვენი საუკუნის გურიაში, ოზურგეთის ქუჩებში, თოვლის ბაბუას თავის ლაპლანდიელ კოლეგა სანტა კლაუსთან ერთადაც კი აღმოაჩენთ. თუმცა გურული ახალი წელი თანამედროვე ნიუანსების დამატების მიუხედავად, მაინც რჩება, როგორც აქიტყვიან ნამდვილი ქართული ახალი წლის, კალანდობის სადარაჯოზე. აბატაში, ჩარატაში, აბადელი დელა.